სახლის ხაჭო. რო არ დაგიმალოთ, უფრო იაფია მაღაზიაში შეიძინოთ ხაჭო უბნის მაღაზიაში, ვიდრე სახლში მოამზადოთ. მაგრამ რატომაც არა? მოვამზადოთ. სულ გვჭირდება ორად ორი ინგრედიენტი. ორი. ალი, ალი, ალი. რძე ან იოგურტი, ან მაწვენი. შეიძლება ლიმნის მჟავა. ყველა ნებისმიერი ინგრედიენტი, რომელიც აჭრის. მე ხა ბევრი ხაჭო არ მჭირდება, ამიტომ პატარა პროპორციით ვაკეთებ. აქ არის ზუსტად 1 ლიტრი. რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ რძე უნდა იყოს პასტერიზებული, მაგრამ არა ულტრაპასტერიზებული. თორე აჭრასთან დაკავშირებით პრობლემები შეგვექნება. ჩვეულებრივად მაღაზიაში აწერია, ანუ პასტერიზებული ან არაპასტერიზებული. მარტივია. დაბალ ცეცხლზე, აი ესე, წამოდუღებამდე, როგორც კი აი დაიწყებს ვითომ წამოდუღებას, ეგრევე გამოვრთავთ, დავამატებთ ბერძნულ იოგურტს, ამ შემთხვევაში უგემური არა, არა არომატიზირებული, თორე უგემური ცუდად გამომივიდა. უგემური. დანამატების ხო, არა არომატიზირებული და არა გემოს შენაერთებით. აი ძალიან შორს წავალ ეგ. კაი. მოკლედ. წამოვადუღოთ. თან ხშირად თან უნდა ვურიოთ, რომ არ მიიწვას. ვსო, წამოდუღდა თუ არა? ვთიშავთ. ვამატებთ ბერძნულ იოგურტს. აი ხა ტყლუმპი არ ქნა, ეხვეწები. აჰა. ვსო. კარგად. მოვურიოთ. გადავდგათ და ვაცოდოთ გაცივება. ეხლა ავიღოთ საცერი. აი ნახეთ როგორი დადგა. მე რაც გავკეთე ის ისე მეგონი გამიწყვიტა. შენ ხვევით? არა. არა? არა? რაც უფრო დიდხანს გავაჩერებთ საწურზე, მით უფრო მშრალი გამოვა ხაჭო. ხაჭო მზად არის. გამოვიდა უაღრესად ფაფუკი და ჰაეროვანი. და მინდა გითხრათ, რომ ლიმნის მჟავის და წვენისგან განსხვავებით იოგურტზე დამზადებული, ანუ ეს რეზინასავით უხეში არ ხდება. ძალიან რბილია, ძალიან ნაზია.